ის რაც გუშინ საღამოს კახეთში მოხდა, ეს არ არის სტიქია. Ეს არის ტრაგედია, რომელი ტრაგედიაც თავს დაატყდა კახეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების, თელავის მუნიციპალიტეტების სოფლების, ყვარლის მუნიციპალიტეტის, ქალაქ ყვარელს, ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფლების და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტების სოფლების ასეულობით ოჯახს და მაცხოვრებელს. 100%-ით განადგურებულია როგორც მოსავალი, ისე საცხოვრებელი ინფრასტრუქტურა. გუშინდელმა ტრაგედიამ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ ის 20 მილიონი ლარი, რომელიც გადახდილი იქნა სეტყვის საწინააღმდეგო დანადგარებში, არის გაფლანგული და არის მოპარული. Და ყოველდღიურად აღნიშნული უცხების და აღნიშნული დანადგარების შენახვა არის წყალში გადაყრილი ფული. Დღეს ტრადიციული მთავრობის ხმა უნდა ჩატარებულიყო 2 საათზე. მთავრობამ არც იკადრა და არც ჩანიშნა მთავრობის ხმა, რომ პასუხი გაეცათ იმ დაზარალებული, გაუბედურებული ადამიანებისთვის, რომლებსაც აღარ გააჩნიათ ფაქტიურად არაფერი. თქვენ კაცში ხედავთ სოფლებს, სადაც განადგურებულია სრულად ისე როგორც მოსავალი, თვითონ ნათესები, თვითონ ვაზი, რომელიც მომავალ წელსაც კი ვერ გამოიბავს ნაყოფს. Ეს არის სრული ტრაგედია, რომელსაც პასუხი უნდა გასცეს ხელისუფლებამ, პასუხი უნდა გასცეს იმ დანაშაულისთვის, რა დანაშაულიც ჩაიდინა, როცა ვითომ შეიძინა სეტყვის საწინააღმდეგო დანადგარები და წყალში გადახარა 20 მილიონი ლარი. Ჩვენ გამოვდივართ კვლავ იგივე ინიციატივით. ყველა იმ ადამიანს, ვისაც უხმა ნალექმა გაუნადგურა მოსავალი, სასწრაფოდ მათთვის ანაზღაურებული იქნას ის გამოყოფილი სუბსიდირებული თანხა, რომელიც მათ შარშანდელ წელთან შედარებით იგივე მოსავლის შემთხვევაში უნდა მიეღოთ. რაც შეეხება აი ამ დაზარალებულ ადამიანებს, რომლებსაც საერთოდ არაფერი არ გააჩნიათ, სასწრაფოდ ვითხოვთ რეაგირებას, იმოქმედოს ხელისუფლება და ანაზღაურებული იქნას ის ზიანი, რომელიც სწორედ ხელისუფლების კორუფციული საქმიანობის და დანაშაულის გამო მიიღო ხალხმა ზარალი. და ის თანხები, რომელიც ვითომ ხელისუფლების მხრიდან იხარჯება გლეხის, მშრომელი კაცის მხარდასაჭერად, ეს არის ისევ ჩინოვნიკების მაღალი თანამდებობის პირებში ჯიბეებში ჩალექილი მოპარული თანხები. Da, controlarea vinem la mii arda cris. Da, da, ce s-a luat? A, nu am zis că a tras o tipuție, magari se plamește. Da, pe risulat, cu o nouă, da, pe risulat, pe risulat.